მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობთ დროს და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. პირველ რიგში ალბათ მოისმინეთ უკვე ქართული ოცნების თავმჯდომარის ივანიშვილის პოლიტიკური მემკვიდრის გამოხმაურება იმ კრიტიკაზე, რაც საგარეო კომიტეტზე გახმოვანდა სენატში. იყო რაიმე ახალი ამაში? ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ამერიკის დაფინანსება მხოლოდ NGO-ებზე მოდის და NGO-ებმა იდარდონ ამ საკითხზე. Ара, არ მომისმენია, მე მის განცხადება არ გამიკვირდა, რა თქმა უნდა, რაც ახლა თქვენ მითხარით. პრობლემა და სამწუხარო ის არის, რომ ამ განცხადებებით კიდევ უფრო ამძიმებენ იმ მდგომარეობას, როდესაც რომელიც ისედაც და დღეს ყველა კარგად ნახეთ. ვაშინგტონში გამართული შეხვედრების შემდეგ, ვაშინგტონში გამართული მოსმენის შემდეგ, უფრო სწორად, მდგომარეობა ისედაც მძიმეა. მან ძალიან კარგად იცის, იმასაც ვერ ვიტყვით, რომ სავარაუდოდ არ იცის, რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის სიმართლე და ამერიკული დახმარების უზარმაზარი ნაწილი მოდის საქართველოს სახელმწიფოსთვის დახმარებაზე, იქნება ეს თავდაცვის სფეროში, იქნება ეს განათლების სფეროში, ჯანდაცვაში, თუ სხვა სოფლის მეურნეობაში უზარმაზარი პროგრამა ხორციელდება ასევე და მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი არის ის, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების და მედიის განვითარებას ხმარდება. და ეს ესეა ყველა ქვეყნისთვის, აქ საქართველო არ არის რაღაცა გამონაკლისი, როგორც წესი ამერიკის ხელისუფლება ეხმარება სახელმწიფო ინსტიტუტების გაძლიერებას ყველა ყოველი ფორმით და ყველა შესაძლო გზავნილით, იქნება ეს პოლიტიკურად, იქნება ეს ფინანსურად, იქნება ეს ექსპერტიზით და მხოლოდ ამის ერთი მცირე კომპონენტია არასამთავრობო სექტორი. რას ემსახურება ასეთ შემთხვევაში? ცხადია ეს იცის ირაკლი კობახიძემ. რას ემსახურება ასეთ შემთხვევაში ქართული ოცნების ეს რიტორიკა? კი, იმას, რაზეც გვესაუბრებიან კოლექტიური სოზარსუბარები, რომლებიც თვითონ გაემიჯნენ ქართულ ოცნებას, მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა მისი არავის არ ჯერა და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი სწორედ ქართული ოცნების პოზიციებს, განწყობებს ახმოვანებენ, ზუსტად იმას, რაზეც ისინი გვესაუბრებიან. ყოველი გზავნილი, რომელიც ირაკლი კობახიძისგან ან ქართული ოცნების საპარლამენტო თუ სამთავრობო შემადგენლობის წარმომადგენლების განგესმის, მხოლოდ და მხოლოდ აძლიერებს და ამყარებს იმ სკეპტიციზმს, ნეგატივს, რომლის დათესვასაც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის წინააღმდეგ ცდილობენ ეგრეთ წოდებული განდგომილი ჯგუფის წევრები. მათი რიტორიკა გვახსოვს ყველას ბოლო წერილებში, განსაკუთრებით იყო სწორედ ის, რომ თურმე ამერიკის შეერთებული შტატები ქვეყანას კი არ ეხმარება, არამედ ქვეყნის დაუძლურებაზე ზრუნავს და მის ინსტიტუტებს უქმნის საფრთხეს ამ თავისი დაფინანსებებით და სწორედ ამ კონტექსტში მათ სურდათ ეთქვათ, რომ ისინი სწორედ ხელისუფლებისადმი ოპოზიციურად განწყობილ კრიტიკულად განწყობილ მედიას და არასამთავრობო სექტორს აფინანსებენ. დღეს კობახიძის ეს განცხადება სწორედ იმავე გზავნილის მატარებელი იყო. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ მთელ ისტორიაში ყველაზე ტრაგიკული ის არის, რომ დღითი დღე ჩვენ ვკარგავთ ყველაზე მთავარს, რაც 70 წლის განმავლობაში საქართველოს ჰქონდა, უპირობო უსაზღვროდ დიდ მხარდაჭერას ვაშინგტონიდან, რისთვისაც სახელმწიფოები იბრძვიან, ყველაფერს აკეთებენ, უზარმაზარ ფულს ხარჯავენ ლობისტების საშუალებით, რომ ეს მხარდაჭერა მოიპოვონ. საქართველოს ეს მხარდაჭერა აქვს, ჯერ კიდე არ მინდა თქვა ჰქონდათ ხო, აქვს უკვე 30 წელია და საქართველოს ხელისუფლება ყოველდღიურად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ გაფლანგოს აი ეს უზარმაზარი რესურსი, რომელიც ედუარდ ჩევარდნაძის მართველობიდან მოყოლებული ჩვენს ქვეყანას ერთგვარად დაბევებული ქონდა მუდმივად. დაბევებული ქონდა ნატოში ურთიერთობების დროს, მსოფლიო ბანკთან ურთიერთობებში, იგივე ევროკავშირთან ურთიერთობებში, რომელიც წელიწად არ არის ბუნებრივი ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ მისი გავლენა ძალიან მნიშვნელოვანია ორმხრივ ურთიერთობებში ჩვენს პარტნიორებთან, ყოველთვის, როდესაც გვიჭირდა, ყოველთვის, როდესაც პრობლემა ჰქონდა, სწორედ ამერიკის ხელისუფლება იყო ის, ვინც იდგა ჩვენს გვერდში ყველა გაჭირვების დროს. და დღეს ჩვენი ხელისუფლება სისტემურად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ სწორედ აი ამ მთავარ მონაპოვარს არჩევს ურთიერთობების სეგმენტში ებრძოლოს და სწორედ ეს თავი მონაპოვარ დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ. და კითხვაზე რატომ აკეთებს ამას, რა თქმა უნდა, რაციონალური პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ პოზიციის, ამ დამოკიდებულების რაციონალიზაცია, მაგრამ შეგვიძლია სხვა ტიპის პასუხი ვიპოვოთ, რომ ერთადერთი ვინც ამ ყოველდღიურ კმაყოფილ რჩება არის კრემლი და მოსკოვი. ამიტომ მხოლოდ მათ ინტერესშია და მხოლოდ ისინი არიან კმაყოფილი ჩვენი ვაშინგტონთან გავარესებული ურთიერთობებით.
კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ხუნდაძე სუბარის ეგრეთ დაჯგუფება, ეგრეთ წოდებული განდგომილები, მთავრობასთან არსებული ეს ჯგუფი პირდაპირ სენატში ახსენა სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა, რომელიც იმყოფებოდა რამდენიმე თვის წინ საქართველოში და ის მთავრობის წარმომადგენლებსაც პირდაპირ ირაკლი ღარიბაშვილს ელაპარაკა, უთხრა კელი დეგნანთან მიმართებით გახმოვანებული ბრჭყალებში კრიტიკის დეზინფორმაციის კამპანია, რომ აზიანებს პარტნიორულ ურთიერთობებს. კომიტეტის ხდომაზე გახმოვანებული წინადადება, რომ ხომ არ სჯობს დათქმებით გავცეთ დახმარება საქართველოსთან მიმართებით. რას ნიშნავს ამის გახმოვანებას ხდომაზე? ეს გასაგებია ახლა არ ხდება, ამ წუთას ვერ მოხდება, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? ხო, არა, იმედი გვაქვს არც მოხდება, დავიწყოთ ამით. იმედია, რომ ეს მხოლოდ ერთგვარად გაფრთხილების გამოხატვის ფორმად დარჩება და გაფრთხილება დარჩება საქართველოს ხელისუფლებისთვის და მას რეალური ქმედება არ მოყვება. ეხლა სწორედ ამ წუთას ბინიოში ვიმყოფები მე და აქ ჩვენს პარტნიორებს ვესაუბრებოდი, რომლებმაც იცოდნენ ამ დღევანდელი მოსმენის შესახებ და რაც კითხვებს მისოდნენ. არასოდეს საქართველოს 50 წლის განმავლობაში პირობითი დახმარება არ ქონია ამერიკის შეერთებული შტატების განაცხობით, მაგალითად ევროკავშირისგან, სადაც ეს პირობითობა ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. და წაღამ როდესაც საუბრობდი აი უპირობო მხარდაჭერაზე და უპირობო მეგობრობაზე, სწორედ ამასაც გულისხმობდი, რომ ჩვენს 20 წლიან დამოუკიდებლობის ისტორიაში ძალიან ცოტაა ისეთი ეპიზოდები, ისეთი ურთიერთობები და პარტნიორობები, რომელიც ამგვარ უპირობო მხარდაჭერას ეფუძნებოდა. და სწორედ ესეთი ქონდა ჩვენ ვაშინგტონისგან მუდმივად და დღეს, როგორც ჩანს, საფრთხე ემუქრება ამასაც. აქ იმაში კი არ არის საქმე, რომ თავისთავად პირობითობა არის რაღაცა განსაკუთრებული ტრაგედია. აქ საქმე არის ნდობის შერყევასთან, არის პარტნიორობის შერყევასთან და ეს არის პრობლემა, თორემ გასაგებია, რომ ხელისუფლება შეიცვლება, ამ პირობებს პირობები დაკმაყოფილდება, ქვეყანა იმედია დემოკრატიულ რასებზე გადავა და ვთქვათ, ეს პრობლემებიც მოიხსნება, მაგრამ ძალიან რთულია ხოლმე ანსე დაზიანებული ურთიერთობების აღდგენა და მე იმედი მინდა დავიტოვო, რომ ვერ მოასწრებს, ვერ შეძლებს ივანიშვილის ხელისუფლება ბოლომდე შეარყიოს აი ეს 20 წლიანი პარტნიორობა, მეგობრობა, მხარდაჭერა და გვერდში დგომა, რომელიც ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებისგან ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თინა, მადლობა, რომ თქვენ დატვირთული გრაფიკის მიუხედავად დაგვითმეთ დრო. ვილნიუსიდან გვერდებოდა თინა ხიდაშელი.